თბილისის საქალაქო სასამართლოში 7 ნოემბრის საქმეზე საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისა და მასთან ერთად ბრალდებული ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესი გაიმართა. სხდომას თავად ექს-პრეზიდენტიც ესწრებოდა. დღევანდელ პროცესზე მხარეებმა სახელმწიფო ბრალდების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები გამოიკვლეს. სხდომათა დარბაზში მიხეილ სააკაშვილმა სიტყვის უფლებით ისარგებლა და ერევანში მიმდინარე საერთაშორისო სამიტს გამოეხმაურა. მისი შეფასებით კავკასიის ისტორიაში დღეს უმნიშვნელოვანესი და ისტორიული დღეა. ყოფილმა პრეზიდენტმა პარალელი გაავლო მეზობელ სახელმწიფოებს შორის და თქვა, რომ საქართველო 2013 წლის სომხეთს დაემსგავსა, სომხეთი კი 2012 წლამდელ საქართველოს. სააკაშვილმა ასევე დასძინა, რომ მისი პოლიტიკური კურსის გაგრძელების შემთხვევაში ევროპელი ლიდერები სამიტებს არა ერევანში, არამედ თბილისში გამართავდნენ და მათ 40 წუთით მეტი ფრენა აღარ დასჭირდებოდათ. საუბრის აუდიო ჩანაწერი სოციალურ ქსელში ვრცელდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე კავკასიის ისტორიაში. მთელი ევროპის ლიდერები ჩამოვიდნენ კავკასიაში პირველად, ოღონდ იქ სადაც ტრადიციული ცენტრი იყო, იქ კი არა, სადაც ტრადიციული ცენტრი კავკასიის ყველა ვიცით, რომ არის თბილისი, არამედ ჩამოვიდნენ ერევანში. ივანიშვილმა 2013 წელს გამოგიცხადა, რომ მისთვის მისამართი იყო მაშინდელი სომხეთის საგარეო პოლიტიკა. ახლა ჩვენ გადავიქცეთ 2013 წლის სომხეთა და სომხეთი გადაიქცა 2012 წლამდე საქართველოს. ვინმე ეჭვმა გეპარება დღეს, რომ ჩემი კურსი ყოფილიყო გაგრძელებულიყო, ყველა ეს ევროპული ლიდერი ჩამოვიდოდა უდაოდ თბილისში. და არ მოუხდებოდა 40 წუთით მეტი ფრენა ერევანში. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ამას წინათ ერთმა პოლიტიკოსმა თქვა, რომ სააკაშვილს წარსულის ტრავმები აწუხებს. წარსულის ტრავმები აწუხებს სწორედ იმას, ვისაც წარსულზე ლაპარაკი არ შეუძლია და წარსულზე ლაპარაკს თავს არ იღებს. მე კი ვამბობ ჩვენი წარსული. ჩვენ პრობლემა ჰქონდა დიდი ხნის განმავლობაში ბაჭურის ნაციონალურ მოძრაობას. ისეთ ლიდერები იყო, რომ ისინი წარსულზე არ იღებდნენ. მოდი ახლა წარსულზე არ იღებდნენ, ვილაპარაკოთ სხვა რაღაცა. ეს ხო მას შეცდომა, იმიტომ რომ ეს ვაკუუმი შეეცო არა ადამიანმა ოლიგარქიულმა რეჟიმმა. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა დღევანდელ პროცესზე დაპატიმრებულ პოლიტიკოსებზეც ისაუბრა, ის ასევე გამოეხმაურა ნიკა მელიას ციხიდან გამოგზავნილ წერილს და თქვა, რომ ვერაფერი გაიგო გარდა იმისა, რომ მელიას სააკაშვილი არ მოსწონს. მე ეს თეზის, რომ ის იყო საშინელი რეპრესიული რეჟიმი, არც ერთი პოლიტიკური პატიმარი ჩვენ არ გვაქვს. თავარია ისუსაც ახლა რეჟიმი ეწვის ჩვენ. ნიკა მელია, რომელიც ცენტრალური მოძრაობა წერილი, რომელსაც მართალია ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ნუ გავიგე ეს, რომ მე არ მოწონს. მაგრამ ამას ამხელაუსარი დაწერა დაჭირდებოდა, მაგრამ თავი დამონებოდა ამას. რატომ ჩადოვეს ციხეში? იმიტომ რომ ივანიშვილმა ვერაფერია, რომ სასულიერო სამსახურში იყო, დაუღადა მას უკანონო 70 მილიონი, კიდევ ბევრი გააკეთა. ირაკლინადირას ვერაფერია ის, რომ საკრებულოში მრავალი მილიონი გააგდებია ხელიდან კორუმპირებულ ბანდას. პანამანჯალასაც ჯოდელას ვერაფერია, რომ უბრალოდ წესიებები არის ეს არის. პოლკოვნიკ ბერიძეს საუკეთესო ამერიკული აკადემია საფრთხეს დამთავრებული, ის მაგირო საბჭოს იცადეს, ეს არის საკმარისი საფუძველი, რომ ამერიკის აკადემიას სწავლობდა, რომ გაამწესონ ციხეში. მე მჯერა იმისათვის, რომ თქვენ დაიღეთ ნოღაიძელის დაკითხვისას, რაზე იყო საუბარი, თუმცა ჩვენ სასარგებლოდ მისცეთ ჩვენებმა ზოგადად. საუბარი იყო იმაზე, რომ მე გავავრცელებ თელმოსარჩუნა სივრცეში, დავამორჩილო სული და არ ჩაუბარე ჩვენი ქვეყანა რუსეთს. ეს არის ერთადერთი ის გამოც ეშინიათი რომ აქაც ვიჭრებ. ჩვენი ემოცია რა ახლა არის. ყველაფერი ამაზე რეაგირება და არაფერს არ შეძლებს. მიხეილ სააკაშვილს 7 ნოემბრის საქმეზე სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავებიან, რამაც ფიზიკური ან იურიდიული პირის უფლების, საზოგადოების ან სახელმწიფოს კანონიერი ინტერესის არსებითი დარღვევა გამოიწვია. მუხლი 5-დან 8 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამ საქმეში სააკაშვილთან ერთად ბრალდებულები არიან ვანო მერაბიშვილი, ზურაბ ადეიშვილი, დავით კეზერაშვილი და გიგი უგულავა.